მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასო მეგობრებო. თქვენ გახსოვთ, რომ მე გუშინ თქვენს წინაშე წარსდექი და გამოვეცხადე, რომ დღეს საღამოს კომპანია LiveGood-ის საქართველოს ჩატში წარსდგება თქვენს წინაშე ქალბატონი, რომელიც 3 თვეში ავიდა ბრილიანტის სტატუსზე, მაგრამ კიდევ უფრო მეტი საინტერესო ინფორმაცია მაქვს თქვენთვის, რადგან შეიცვალა ჩვენი გეგმები. იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენამდე მოვიდა უკვე ინფორმაცია, რომ კომპანია LiveGood-ში, ვინც არ იცით კომპანია LiveGood-ი რა არის, ეს არის ამერიკული კომპანია, რომელიც არის ოფიციალურად დარეგისტრირებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ შტატ ფლორიდაში, და მას აქვს ოფიციალური აბსოლუტურად ყველა წესი და თადარიგით დაცული საბუთები და ასევე ლიცენზია, რომ გავიდეს მთელ მსოფლიოზე. ამიტომ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საქართველოში ის შემოვიდა, ასევე როგორც 220-ზე მეტ ქვეყანაშია შესული, შემოვიდა ასევე საქართველოში. გეტყვით ერთ საინტერესო რამეს, რომ თითქმის პირველთა რიგებში. იმიტომ რომ ზუსტად 2 თვის შემდეგ შემოვედი მე საქართველოში და შემოვიტანე ეს უნიკალური მოვლენა, რომელმაც აბსოლუტურად დაჩრდილა მთელი სამყარო თავისი, ასე ვთქვათ, შუქით. ეს არის კომპანია LiveGood-ი, რაც ნიშნავს იცხოვრე კარგად, და აქედან გამომდინარე დღეს შეიცვალა გეგმები, იმიტომ რომ კომპანია LiveGood-ში არის სერიოზული ინფორმაცია და ახალი ამბები. ამიტომ გიწევთ აბსოლუტურად ყველას, ვინც აპირებდით გუშინ ჩვენს პრეზენტაციაზე დასწრებას და ქალბატონის მოსმენას, რომელიც ბრილიანტის სტატუსში ავიდა რამოდენიმე ხანში და ეს 3 თვეა დაახლოებით, ეს არის მართლა სენსაციური მოვლენა, მაგრამ დამიჯერეთ, დღეს ბევრად უფრო საინტერესო ინფორმაცია გვაქვს თქვენთვის, იმიტომ რომ კომპანია LiveGood-ი შედის უფრო კიდევ მაღალ ფაზაში, უფრო ახალ ფაზაში, რაც ყველა ადამიანს თქვენი ჩათვლით მისცემს საოცარ შესაძლებლობებს. აი ეს შესაძლებლობები გაჟღერდება დღეს საღამოს ჩემს მიერ თარგმნილ ვიდეო რგოლში, სადაც საუბრობენ სწორედ იმის შესახებ, რასაც მე ახლა შემოვიტოვებ სიურპრიზად. გელოდებით ყველას. გუშინ თუ გამოვაცხადე, რომ გელოდებოდით ყველას, ახლა გელოდებით 100ჯერ უფრო მეტ ადამიანს. იმიტომ რომ დღეს იწყება თავდავიწყება. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მოიწვიეთ თუ კი ვინმე სიცნობთ, თუ კი ვინმე იცით, თუ კი ვინმე ნათესავი, ახლობელი, მეზობელი, ნათესავი, ვინც არ უნდა გყავდეთ, სულ ყველა მოიწვიეთ, იმიტომ რომ ეს ყველასათვის არის, მეგობრებო. კომპანია LiveGood-ი სამყაროში და დედამიწაზე შემოვიდა ყველა ადამიანისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის და ასევე შენთვის. გელოდებით დღეს საღამოს 22 საათზე ზუსტად, ისე რომ welcome, რომ იტყვიან. გისურვებთ წარმატებებს მთელი დღის მანძილზე, სასიამოვნო განწყობას და საღამოს კიდე სასიამოვნო მოსმენას ამ საოცარი პრეზენტაციის. კარგად ბრძანდებოდეთ. დროებით შეხვედრამდე საღამოს. თქვენთან იყო ნანა ლომიძე.